მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროსარხის სტუმრებო ტაროსარხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფები ტაროსარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო ნათელმხილველის ტარო ასე თემაზე თვის ბოლომდე გაიგვება ჩაფიქრებული საკითხი ნახოთ ჩაიფიქრეთ აბა ის კონკრეტული საკითხი რაც გაინტერესებთ რომ თვის ბოლომდე სულ დარჩა რაღაც რამდენიმე დღე ხო თვის ბოლომდე რომ გაიგვეს აი ეს რაღაცა თქვენი კონკრეტული საკითხი. ნახოთ. ჩაიფიქრეთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. და დავიწყოთ. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. სამ ვარიანტად, რომელიც უფრო მიუახლოვდება თქვენს ცხოვრებას, თქვენს ეხლანდელ ეხლანდელ სიტუაციას, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. თვის ბოლომდე გაირკვევა ჩაფიქრებული საკითხი. ვნახოთ პირველი ვარიანტი. Შეიძლება ვნახოთ, აბა თუ ჩავეტევი 10 წუთში, შეიძლება 5 ვარიანტიც იყოს. ვნახოთ პირველი ვარიანტი. თვის ბოლომდე გაირკვევა ჩაფიქრებული საკითხი. 2 3 4 5 აი 5 ვარიანტი ჩანს. 5 ვარიანტი. პირველი ვარიანტი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. ეს თემა თუ თვის ბოლომდე, აი რაღაც რამდენიმე დღე დარჩა და ამ რამდენიმე დღეში როგორ გაირკვევა, როგორ დაგვირგვინდება აი ეს თქვენი ჩაფიქრებული საკითხი. პირველი არკანი ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ტარო. თქვენ ისე ნერვიულობთ, რომ დრო და დრო თავი გტკივათ. აქ ჩანს ხუთიანის ხმლები. ძალიან ბევრს ფიქრობთ. აი ამ სიტუაციას დიდი ენერგია მიაქვს თქვენგან. თქვენ თქვენი ფიქრები, თქვენი ენერგიებით კვებავთ აი ამ სიტუაციას. ეს სიტუაცია, ან სიტუაცია, რომ ეს კონკრეტულ პიროვნებასთან არის დაკავშირებული, აი ამ პიროვნებას თქვენგან მიაქვს ენერგია. ფაქტიურად ესე იგი საქმე გვაქვს ენერგო ვამპირისთან. აბა დაფიქრდით ერთი. რატომ ფიქრობთ თქვენ ამ სიტუაციაზე? რასთან დაკავშირებით? ურთიერთობასთან დაკავშირებით? თუ ურთიერთობასთან დაკავშირებით, მაშინ ეს პიროვნება არის ენერგო ვამპირი თქვენთან მიმართებაში. გცდით, გაგვირდებათ, გელოდებათ, ელოდება თქვენგან ნაბიჯებს, ელოდება თქვენგან აქტივობას და ასე შემდეგ. მოკლედ, თავი გაქვთ ადგიებული ამ ურთიერთობისგან. თავი გაქვთ ადგიებული, იმიტომ რომ ელოდებით ამ პიროვნებას, ელოდებით მის ნაბიჯებს, მისგან კონტაქტებს, მისგან SMS და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ ერთი პირველი ვარიანტი ისევ საუბარია თვის ბოლომდე ჩაფიქრებული საკითხის გარკვევაზე. პირველი ვარიანტი. საუბარი გვაქვს შეუმდგარ პიროვნებასთან, რომელსაც უნდა თავისუფალი სიყვარული, თავისუფალი ურთიერთობა და არავითარი დაოჯახება, არავითარი გასერიოზულება ამ ურთიერთობის. იცოდით ეს? ხო, აი რაღაც აი ასეთი ურთიერთობისთვის, კი ბატონო, ასეთი ურთიერთობა აწყობს თქვენთან, მაგრამ თქვენ აბა ვნახოთ, თქვენ თუ გაწყობთ ესეთი თავისუფალი ურთიერთობა მასთან, თქვენ არ გაწყობთ. თქვენ არ გაწყობთ, თქვენ პირიქით იბრძვით და მოითხოვთ, რომ ამ პიროვნებამ სერიოზულად იფიქროს თქვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ იმ ოჯახიდან გამოსული, რომ ხან ერთთან იყოთ, ხან მეორესთან, ხან მესამესთან. გიყვართ ეს ადამიანი და გინდათ, რომ მასთან იყოთ ბოლომდე. მაგრამ ნახეთ, შეგხვდათ ეხლა ეს ისეთი, რომ თქვენ თუ გინდათ სულ მასთან ყოფნა, მას არ უნდა ეხლა ამ ეტაპზე საერთოდ გასერიოზულება რაიმე ურთიერთობის. აბა ვნახოთ ერთი პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. ამ ურთიერთობის გაგრძელების მოდით ამაზე თავში შევიკავებ, არ გავახმაურებ, ხო? იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრი ხართ, შეიძლება ვიღაცა დაკომპლექსდეს, ვიღაცა მინერვიულოს, ასე ისე. ამიტომ იყოს აქ ამ ეტაპზე ჩანს, რომ ამაზეც არ არის ისე საკითხი, როგორც თქვენ გულს გაეხარდება. აი შეიძლება რამდენიმე თვეში შეტრიალდეს და რამდენიმე თვეში რაღაც ძალიან ისე განვითარდეს მოვლენები თქვენ რო თქვენს გულს რო გაეხარდება, მაგრამ ეხლა დღეს ხვალზეკ თქვენთვის გასახარი სიტუაცია არ არის. ეს პიროვნება ნაბიჯს არ დგას, არის თავისთვის, არც ფიქრობს, მოკლედ და თქვენი ნერვიულობა ჩანს უფრო მეტად.
Ho da, შეიძლება ახლა ერთ კვირაში, ორ კვირაში შეიცვალოს მან დამოკიდებულება თქვენს მიმართ. გესმით, ეცინასთან არ ვიცით ჩვენ. Ეს იყო პირველი ვარიანტი. ესე იგი, თვის ბოლომდე გაირკვევა ჩაფიქრებული საკითხი. Პირველი ვარიანტი იყო ესეთი. მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი, ნახეთ, აი აქ უფრო ოჯახი ქალი ჩანს. Ოჯახი ქალისთვის არის ეს ვარიანტი. Ქალი, რომელიც დარწმუნებულია თავის პარტნიორში, რომ არ სადარწავა და არავისთან არ წავა. Რომ თვითონ ეს ქალია ძალიან ისეთი მიმზიდველი, ქარიზმატული, რომ მასზე უკეთესი. Ეს ქალი დარწმუნებულია, რომ მასზე უკეთესთან თავისი პარტნიორი არ წავა. Უბრალოდ ვერ მონახავს მასზე უკეთეს, ანუ თქვენზე უკეთეს. Ეს პიროვნება ჩანს წარმატებული, ენერგიული, სექსუალური, აი ნიჭიერი, დიპლომატი, მოკლედ ქალური ქალი. Აი ქალს უნდა ქონდეს ასეთი თვისებები, სხვათაშორის წარმატებული. Წარმატებული, იმიტომ რომ აქ სიმბოლოებია პირამიდის და ამ ქალს წარმატებები ექნება. Ეს არის კვერთხების დედოფალი. Კი ბატონო, აბა ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტთან დაკავშირებით. Მეორე ვარიანტთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ თქვენ ტარო კონკრეტულ პიროვნებასთან ურთიერთობაში. Კონკრეტული პიროვნება თქვენ როიტყვენ, აი მუჩი ყავთ დაჯერილი. Ეს პიროვნება თქვენზე დარდობს. Ენატრებით სულ. ხო გესმით? Ენატრებით სულ და ბავნახოთ ახლა თვის ბოლომდე როგორ განვითარდება მოვლენები თვის ბოლომდე. თვის ბოლომდე. თვის ბოლომდე ჩანხართ თქვენ ერთად ძალიან მტკიცედ. ეს არის შეყვარებულების არგანი. Ну, აი ასეთი ურთიერთობა ჩანს. ახლა აქ ვერ ვიტყვით ჩვენ, აი და ოჯახება, ჯვრის წერა და ქორწილი. Ну, მოკლედ ისეთი მოკლე პერიოდია თვის ბოლომდე, რომ ამდენი რაღაცა უბრალოდ ვერ მოესწრება, რომ გამითარდეს. Მაგრამ თქვენ ჩაღართ ერთად ძალიან დიდ სიყვარულში, ძალიან დიდ სიყვარულში. ეს ხო მეორე ვარიანტი. Მესამე ვარიანტი კი ბატონო ვნახოთ ახლა. Მესამე ვარიანტი და საუბრობთ რაზე? თვის ბოლომდე გაირკვევა ჩაფიქრებული საკითხი. Თვის ბოლომდე გაირკვევა. ზურგშექცევით გახართ მის მიმართ. ზურგშექცევით გახართ, იმიტომ რომ ეს ვარიანტი თქვენ არ გაწყობთ, ეს ვარიანტი თქვენ გღლით, ეს ვარიანტი თქვენ თავს გატკიებთ და ენერგიას გართმევთ და ბოლოს, აი ბოლოს როგორ არის, ისე ძალიან ხართ დაღლილი თქვენ ამ პიროვნებისგან, ან ამ სიტუაციისგან. Razidat saubrobt, saubrobt raze situatsia, romelic unda gairkves tvis bolomde. Rogor ikneba, ra ikneba. Kho tken aghtsevt tavs zurgs aghtsevt. Moklet am situatsias da shesabamisat albat adamians. Mese vfikrob. 1 2 3 meotkhe varianti. Meotkhe varianti tvis bolomde gairkveva chapikrebuli sagetkhi. Tvis bolomde nakhit eseti situatsia. Tken chankhart moqenili gaurkvelobashi, gaugebrobashi. Da ფიქრობთ რომ ცოტახანში ყველაფერი დალაგდება და დალაგდება კიდევაც. Იმიტომ რომ თქვენ ვიღაც ან რაღაცა სიტუაცია გეხმარებათ რომ აი ეს სიტუაცია დალაგდეს. Თქვენს გვერდით არის პაჟი. Პაჟი, ნუ ახალგაზრდა მამაკაცი, რომელსაც უყარხართ, რომელიც თქვენს გამო ძალიან გაბედულ ნაბიჯებს დგას. Შეიძლება ითქვას რომ თავის სამსახურშიც კი გააფუჭა საქმე თქვენს გამო. Იმიტომ რომ ძალიან დიდ რისკიან ნაბიჯებს გავს ეს ადამიანი. Რისკიან ნაბიჯები რასთან დაკავშირებით თქვენს მიმართ გზნობებთან დაკავშირებით. Იმდენად უყვარხართ რომ არ დაეძებს ოღონდაც თქვენთან იყოს. Ძალიან ისეთი უცნაური არგანი ამოვიდა ეს სამი არგანი. Თქვენ ჩახართ მისგან ფეხბურთიმეთ. Აქ ჩანს იმპერატორი ქალი, ეს არის ნაყოფიერების ქალღმერთი, აგრეთვე სასურველი ქალი, აი მართლა როიტყვენ ქალის, ქალური სიმბოლო, ქალის სიმბოლო. თავისი ქალური თვისებებით შემკული, აი ესეთი. Ხო, აი არ ვიცი ახლა ვიღაცაზე შეიძლება რეზონირდეს ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. აქ არის 4 ვარიანტი, 1 2 3 4 და მე-5 დაგვრჩა. მე-5 ვარიანტი ვნახოთ ახლა თვის ბოლომდე გაირკვევა ჩაფიქრებული საკითხი. Თვის ბოლომდე გაირკვევა კიდევაც და ძალიან კარგი ბედნიერი შეგრძნება გექნებათ ამისგან. აი ნახეთ. რაც აქამდე გაურკვევლობაში იმყოფებოდით, თვის ბოლომდე გაირკვევა. მე ვერ გეტყვით ახლა თქვენი სიტუაცია რა პერიოდს გადის, მაგრამ ნამდვილად აღმავალი პერიოდია, ნამდვილად მიზნების მიღწევა, ნახეთ. დიდი სიხარული.
დიდი სიხარულ, დიდი აღმაფრენა მიზნების მიღწევა. Არც ერთი შავი კარტი არ არის, არც ერთი ჩამოქებული კარტი არ არის. Პიროვნება, რომელიც თქვენ გიდგათ გვერდით, არა, შემეშალა, უცბად შემეშალა, 1, 2, 3, მეოთხე ვარიანტს შეერია კარტი და ხო, პიროვნება, რომელთან დაკავშირებითაც ჩანს დიდი სიხარული და ღვთისმადლია, რაც თავარია, სამყაროდან მოდის მადლი, სამყარო გეხმარება თქვენ, რომ იყოთ ერთად. Ხო, ნახოთ, აბა კიდევ. Პიროვნება, რომელიც ფიქრობს თქვენზე და რაღაცას აპირებს. Მისი ნაბიჯები. Ის აპირებს ნაბიჯების გადმოთმას, ის აპირებს რაღაც საჩუქრით მოსვლას, ის აპირებს რაღაცა წინადადებით მოსვლას და ეს წინადადება თქვენ ისე გაგეხარდებათ, რომ აი არ ვიცი, სასწაულად გაგეხარდებათ. Მოკლედ, ეს იყო მეხუთე ვარიანტი. 1, 2, 3, 4, 5. Ხო, აი ესეთი იყო ხუთი ვარიანტი გაიშალა თქვენთვის, რომელიღაც ახლა რეზონირდებოდა თქვენთან მიმართებაში. Არ შეიძლება, რომ რომელიღაცა არ მიესადაგოს თქვენ ცხოვრებას. Აქ ისეთი ცხოვრებისეული რაღაცა შინაარსის ინფორმაცია იყო. Ესე იგი, ჩვენ ტარო გავშალეთ ასეთ თემაზე. Თვის ბოლომდე გაირკვევა ჩაფიქრებული საკითხი. Ზოგი ვარიანტი ძალიან მომეწონა. Ზოგი ჯერჯერობით გაურკვეველია ამ ეტაპზე და ბუნდოვანია, მაგრამ 1, 2, 3 ვარიანტი იყო ძალიან კარგი. Აი მეორე ვარიანტი მომეწონა. მეოთხე ვარიანტიც არაუშავდა რა. მეოთხე ვარიანტი, სადაც დედა უნდა გახდეთ და მეხუთე ვარიანტიც კარგი იყო. მეორე მესამე და მეოთხე. Არა, მეორე, მეოთხე და მეხუთე. Აი ეს ვარიანტი. Მოკლედ, შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. Დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ისევ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, რომელიც ზოგჯერ ხანდახან იმართება ხოლმე ჩვენს არხზე. გამოწერის ღილაკის გვერდით არის ისეთი ზარი. Ის ზარიც გააქტიურეთ, რომ მოგივიდეთ შეტყობინება, როცა აი ესეთი ვიდეოები აიტვირთება ჩვენს გვერდზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.